ჩემ უფროს ბიჭს მე 11 წელია არ ყავს შვილი. რო გავიკითხე, ძალიან დიდ თანხებს ექვემდებარებოდა. ეს თანხები, რომელიც ხელოვნურ განაყოფიერებას. თურქეთში, დიახ, თურქეთში, სადაც უკვე საკმაოდ დიდი თანხები ჯდებოდა. ეს იყო ჩვენი სიურპრიზი ჩემი შვილისთვის, რომელიც ჩამოვიდა აჩიკო. დიახ. ჯერჯერობით ვალებიც არა გვაქვს დასრულებული. რა ვიცი, მინდა ეს სიხარული გავამჟღავნო, უბრალოდ ჩვენ ეს შევძელით. შევძელით. რას ამბობთ და ახალ სიხარულს ველოდებით სიცოცხლეს. კარგი, ისეთ ამბებს ყვებით, რომ დღეს რამდენჯერ უნდა მატიროთ. მინდა რომ სხვანაირად არ გამიგოთ, მინდა რომ აი ხანდისხან ხელი გავშალო და ვთქვა, რომ ჩვენ ეს შევძელით. ეს სიხარულის ცრემლებია და ამერიკულ ოცნებას რომ იტყოდნენ. დიახ. ვიტყოდი ხოლმე რა არის აქ საოცნებო, რომ ჩამოვედი, ყველაფერი არ მომწონდა. მაგრამ ამას რა ოცნებაც ეს ჩვენ აგვისრულდა ეხლა, ვერ შევძლებდით ვერც საბერძნეთში.